სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს ეწვია. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარს უმაღლესი სასწავლებლის ეზოში პროფესორ მასწავლებლები და სტუდენტები დახვდნენ. უნივერსიტეტის რექტორმა კათოლიკოს პატრიარქს იმ დიდი ყურადღებისთვის, რომელსაც უწმინდესი და უნეტარესი სასწავლებლის მიმართ იჩენს, მადლობა გადაუხადა და უმაღლესი სასწავლებლის სახელით საპატიო დოქტორის ამადასტურებელი სიგელი გადასცა. სოხუმის უნივერსიტეტის წინაშე გაწეული მნიშვნელოვანი ღვაწლისთვის კათოლიკოს პატრიარქს დღესვე უნივერსიტეტის მედალი გადაეცა. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიური საბჭოს დადგენილებით უნივერსიტეტის აღმშენებლობაში შეტანილი განსაკუთრებული დამსახურებისათვის უმაღლეს სასწავლებელში შეკრებილ საზოგადოებასთან კათოლიკოს პატრიარქმა სულიერებისა და განათლების შერწყმის აუცილებლობასა და მეცნიერების განვითარების მნიშვნელოვან როლზე ისაუბრა. მე მინდა თქვა, რომ მე ბედნიერი ვარ, რომ დღეს იმყოფები თქვენთან ერთად. თქვენ მზადდებით ჩემი სულიერი შვილები, მე ვარ დღესაც კათოლიკის მიტროპოლიტი და მიტროფენ განსაკუთრებით ახლობელი მზადდებით ჩემთვის. ყველაფერი ისრება მხეყანოზე. არ იცვლება მხოლოდ სიყვარული, სიკეთე და ბოროტება. ბოროტება რჩება, ბოროტება სიყვარული და სიკეთე. სიკეთე ძველი რომაელები ამბობდნენ. Tempore mutantur et nos mutandur in ibis. Droni isrebian da čez visrebi vlasta nezda. Aj, ovo na čem tagarno udah hitko stavi stavs. Rogor isreba, sat vidis. Rogor ovlov siketes. როგორ უნდა მიაგდოს იმ გზას, რომელსაც მიხავს ადამიანი ღმერთთან. ეს არის დიდი შრომა, დიდი ღვაწლი და ისე მოუშველია რომაელებს. Ну-ка, кровать, лапидем, но висит цепи ходонда. Цеги. Цвети. Апопс, хвас, а вот залит, а вот мед шири да цели. А я митом, а я сочируясь к шири, че не ходит зиеба, и мисатвись ром. დაიბრუნოთ აფხაზეთი, დაიბრუნოთ ცხინვალი. მე გახსენდება დავით აღმაშენებელის ანდერძი, რომ გელათრის აკადემია უნდა ყოფილიყო მეორე ახალი Иерусалиме да меоре Атина. Иерусалиме тависи судиеробит, Атина тависи диди ганатребит. А ес ори судиероба да ганатреба, а уцелебели адамианистис. Ибо осети зели ве отца саутунеши осети მეცნიერი კამილ ფლამარიონი ის ამბობს, რომ ღმერთს ვერ ხედავთ ჩვენ, მაგრამ ხედავთ მის კვალს ბუნებაში. აი, ყოველმა ადამიანმა უნდა მიაღწიოს ამ რწმენას, ამ ღმერთთან სიახლოვოს, ამ თავისი დიდი მეცნიერებით, ამ თავისი უბრალოებით. აი, მე გისურვებთ, რომ
ეს ორი ძალა, უბრალოება და მეცნიერული მაღალი დონე შერწყმული უნდა იყოს თქვენში, ჩვენს ახალგაზრდობაში, რომ ვიყოთ მორწმუნე, ვიყოთ კეთილი, მოსიყვარულე, მიმტევებელი. ეს დიდი საკითხია. რწმენა და ცოდნა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს იყო ჯერ კიდევ პირველ საუკუნეებში მსჯელობა მის შესახებ და დიდი მეცნიერი კამილ კლიმენტი ალექსანდრიელი ამბობს, რომ მაინც პირველადი არის რწმენა, რწმენაზე უნდა აშენდეს მეცნიერება. Да, а сам даск нас расклондрамуас, რომ მოწმუნე ადამიანი არის მონახტისა, ხოლო მოწმუნე და მეცნიერი არის მეგობარებთისა. კათოლიკოს პატრიარქმა ასევე განსაკუთრებული ყურადღება ეკოლოგიასა და ბუნების გამწვანებაზე გაამახვილა. პროფესორ მასწავლებლებს კი მისცა ლოცვა კურთხევა, რომ უმაღლესი სასწავლებლის პროგრამაში შევიდეს საგანი, რომელიც სტუდენტებს ნერგების გამოყვანა სასწავლის. მე მინდა ვთხოვოთ ყველას, აი მე ჯერ ეს არ ვითქვამ სამოვისთვის, რომ ჩვენ განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოთ ეკოლოგიას, ჩვენს გამწვანებას. ყოველი ხე, ტყის მასივი, ბაღი თუ პარკი არის ფილტრები ჩვენი, ეს არის ჟანგბადი ჩვენი. აი ამიტომ იქნებ ეს პროგრამაში შევიდეს ეს საგანი, რომ იყოს ყოველმა სტუდენტმა და პროფესორ მასწავლებლებმაც იცოდნენ გამოყვანა ნერგების და გამწვანების სათავეში უნდა ჩაუდგეს თქვენი უნივერსიტეტი და მაგალითი უნდა აჩვენოთ. Сул цвета есть и хутасия на таси дзири мае сундака мой хвамос тито студентма нерги. Рам, эс их неба саоцари, а и ме минда гитхрат, рам, Тбилиси, ико эрт-эрти саукетесо адгили псоплиоши, თავისი ჰაერი, თავისი წყლით და ყველაფრით. და აი ეს ჩვენი მთები დაბურული იყო ტყით. და როცა მტერი შემოესეოდა თბილისს, მოსახლეობა გადიოდა ტყეში და იხაფანებდნენ თავს. Да, терма გადაწვა ეს მთელი ტყე. Да, ეხლა გამოფიტული მიწა არის და როცა არის ქარი, ეს მიწა და ჭუწყი მოაქვს ქარს და ეფინება ქალაქსა. Да, აი ამიტომ ეს ძალიან შეიცვალა ჰაერი თბილისის. ჩემი აზრით, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ისევ აღდგეს აი ეს ტყე თბილისის გარშემო და საერთოდ საქართველოში. ღონისძიების დასასრულს ანსამბლს ნოსწევრებმა მუსიკალური ნომრები შეასრულეს. მისი უწმინდესობა დღეს მოგზანდა იმასთან დაკავშირებით, რომ მას სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა
გადასა, აირჩია საპატიო დოქტორად, უნივერსიტეტის საპატიო დოქტორად. მისი უწმინდესობა ყოველთვის დიდ ყურადღებას იჩენს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმართ. ჩვენ ამას ყოველდღიურად გრძნობთ. ის არის აფხაზეთის ძალიან დიდი გულშემატკივარი და ბუნებრივია, რომ ძალიან დიდი დამსახურებებისათვის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის წინაშე ის ჩვენ ავირჩიეთ ჩვენი უნივერსიტეტის საპატიო დოქტორატი. თქვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ დღეს პატრიარქს შევხვდით და შევასრულეთ ილია ჭავჭავაძის ჩემო კარგო ქვეყანა. რაც შეეხება ანსამბლს, 2011 წელს ჩამოყალიბდა ეს ანსამბლი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე და 2011 წლიდან მეწევით, ასე ვთქვათ, ჩვენ საქმიანობას. პატრიარქს მინდა დიდი მადლობა დავუხადო ჩვენთან მოგზაურობისთვის. ეს პირველში არის ჩვენთვის დიდი პატივი. დაგულოცა ჩვენ შეძლებს დაგვარათ ჩვენი სიმღერით პატივი ეცით მის მოგზაურობას.